მურაბები სახში ყავს. კაკალი მაქვს. მურაბები ესეთი დაკეთებული მაქვს, მაგრამ მე სხვები მეცოდებია თორე ჩემი თავი ჯადებას. რაიონში ისეთი უბედურობა მაღაზიებში 8-8 ლარიღის იქა 12-ათახია. Ახალი წლის დადგომამდე 10 დღე რჩება გოში მოსახლეობის ნაწილს. წინა სახალხო სამზადისი უკვე დაწყებული აქვს და სადღესასწაულო სუფრისათვის საჭირო მთავარ პროდუქტებს წინა სარყიდულობენ. რამდენად მომზადებული შეხვდებიან მოქალაქეები დამდეგს თრიალეთ მაის კითხვა შემთხვევითობის პრინციპით გამვლელებს დაუსვა. Респონდენტების ნაწილი ამბობს, რომ დღესასწაულს ტრადიციულად სახალხო სუფრასთან აღნიშნავენ, ნაწილი კი აცხადებს, რომ გაძვირებულ საკვე პროდუქტებზე ხელი არ მიუწვდებათ და ახალ წელს მომზადებელი შეხვდებიან. Arăți ce mi a zrit albați pe urați neclăbați vidre spați peptan și darebit. Ironic și pandemii de îngamom din are, ha super, economii urățați horact, cum am dat zalian pe la perigajul de a da ucet. Dar tanki de nervul sistem, a zis zalian, nimic cum e da în pandemie, am pe ușhali și ți-a gant obat neclăbi. Ai mai văzut dragul și apta vita, ha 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 Nu როგორც ახალი წელი ახლა რო გითხრათ რომ საერთოდ არაფერს გავაკეთე მეთქი ნამდვილად არა შეძლებს და გوارად მაინც მოემზადები რა ამ ბეტნაკლებად სხვა დროს ხალისიც იყო აი გიხარო და ეკონომიურადაც ადამიანს ისე არ უჭირდა და შესაძლებლობა მეტი იყო და ეს ხალისიც შესაძლებლობიდან გამომდინარეობს თქმა უნდა ყველა გაჭირებულია ვის რა უნდა შეხვდე როგორ უნდა დაიყენოს ახალი წელი ამ თავრობის ხელში რა რა ახალ წელზეა ლაპარაკი შეერია ხალხი აბა რომელია იმაზე მე ლაპარაკი აი მინდა რომ ვიყიდო ბავშვსა უყიდო რაღაცა მაგრამ გაჭირებული ვარ არაფერი არ ამათ თან ეძებია ფასიანს რაღაცას მას აკნა ეს შეიძლება გოძნაყი გაუკეთო ბავშვს ხარ რა გავაკეთებობა ზის გასაქანი მაგ ვერ შეხვდება კარგად ნამდვილად ვერა რატო და ვერა ხედავთ იქეკებიან აი გამოვიარე და ხალხი იქეკება ყუთში ნაგვის ყუთებში და რა უნდა შეხვდე არ მეცი ვისაც აქვს შულო შეხვდება და ვისაც არ აქვს ვერ შეხვდება ესე მგონია ხო რა შეხედო ჩვენ ფინანსები როგორც იქნება ჩვენც ისე შეხვდებით ოჯახში გავანაწილებთ და შეხვდებით ის Vai, mi-a catastrofuli pasebi, zalien, aru, ai damian, e vera pe dulos, era pe sa, isa sa liba sa dac, a chimasa tu era pe dulos, si se di pasebi aus. Și tu vota la zeci de ani de nevoie la fasi gata, da una când ați glehma, deci una iar se vota, da una gata, pe tot arvisi. Am tot ce mă vei și mă vei dit, tot arame mindo, dar o să ne din ea, da, da, ți va faliere, pe rogorarea, pia, zviria, იშოვება მერაც მე შემიძლია შევიძინოთ ახაშიც როგორც საერთოდ ძვირი როა ვიცი არის ერთი მაღაზია მიყარს მე ზლატო ზეთი ღირს 7 ლარი არის მეორე მაღაზია 9 ლარი ეწელა გული ამის გამის და ისე გამოვხო როგორ გითხრათ ზოგიერთი თაობა შეხვდება თაობა კი არა ხალხი შეხვდება ნორმალურ პირობებში ზოგი კიდე ძალიან ძიმე გაჭირებულ პირობებში იმიტომ რომ ეს თქვენ თვითონ მოგეხსენებათ. დაბალი ფენა შეიძლება საკვებიც არ კონდეს, უბრალოდ პურიც არ კონდეს, მაგრამ მაღალ ფენას ინდა ორი წყავდეს და გოჭიც. აი ესეთი მდგომარეობა. ანუ ერთად თქვენ ვის შეძლა საპირებ თქვენ ახალ მე აი საშუალო ფენას მივეკუთვნები და ალბათ ეს საშუალო დონეზე რა ასე რომ თქვა შინაურულად. ზოგი სოფლიდან ზოგი შეიძლება ქალაქიდან რაღაც ასეთნაირად შეიძლება ну ყოველ შემთხვევაში მთავარია ჯამთელად შეხვდე. აი ეს მაინტერესებს თორე ყובה და ეგეთი რაღაც შეძლებს და გوارად რაღაცა იქნება. ყოველ შემთხვევაში ვარსებობთ რა. აი ვარსებობთ. კი არ ვცხოვრობთ, ვარსებობთ დღესდღეობით. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ბოლო მონაცემების მიხედვით გასულ წელთან შედარებით ნოემბერში კვერცხი 41%-ით, ზეთი 40%-ით, კარტოფილი კი 23%-ით გაძვირდა. 22%-ით არის გაზრდილი ფასი ხორბლის პურზე და ფქვილზე. გამოდის, რომ თავარ საკვე პროდუქტებზე ფასი მნიშვნელოვნად გაიზარდა. შეძლებენ თუ არა ახალ წელს მოქალაქეები სადღესასწაულო სუფრის მომზადებას და საჭირო პროდუქტების ყიდვას, ეს მათ ბიუჯეტზეა დამოკიდებული.